ერთი შეხედვით შეიძლება გეგონოთ, რომ ადამიანის მიერ ახალსახეობათა ინტროდუცირება, მათი აღება და ერთი გეოგრაფიული არეალიდან მეორეში გადანაცვლება, კარგი უნდა იყოს ბიომრავალფეროვნებისათვის. აი თუ თქვენ აიღებთ სხვადასხვა ლამაზ ყვავილებს და დარგავთ თქვენს ბაღში, ამით ბაღის ბიომრავალფეროვნებას გაზრდით, ხომ მართალია? თქვენ გაზრდით სახეობათა მრავალფეროვნებას ბაღში. რეალურად ყველაფერი ასე მარტივადაც არაა, ეს არ არის მარტივი ადიციური განტოლება. ტერმინი ინტროდუცირებული სახეობა სინონიმია ტერმინის ეგზოტიკური სახეობა. განმარტება კი გახლავთ შემდეგი. ნებისმიერ სახეობას, რომელიც ადამიანის მიერ უნებლიედან შეგნებულად მოხვდა საკუთარი საცხოვრებელი გარემოდან ახალ, მისთვის ნაკლებად დამახასიათებელ გარემოში, ეგზოტიკური სახეობა ეწოდება. ეს ზემოხსენებული გახლავთ საპირისპირო მკვიდრი ადგილობრივი სახეობისა, რომელიც ამ გარემოში ბუნებრივად ადამიანის ჩარევის გარეშე ხვდება. ინტროდუცირებათა დიდი ნაწილი შეგნებულად ხორციელდება. ადამიანები უკვე ძალიან დიდი ხანია შეგნებულად ეწევით ამ საქმიანობას. რეალურად ეს ყველაფერი მაშინ დაეწყო, როდესაც ადამიანებმა გაანალიზეს, რომ შეეძლოთ ნებისმიერი მათთვის სასარგებლო ცოცხალი ორგანიზმის აღება და მათთან ერთად რაიმე სხვა ტერიტორიაზე გადაყვანა. უმეტესწილად მათ რიცხვში ხდებოდა სასოფლო სამეურნეო ღირებულებების მქონე ორგანიზმები, დაწყებული ცხვრებითა და ღორებით, დამთავრებული რქოსანი საქონლითა და მარცვლეულით. ჩვენ ადამიანები უკვე ძალიან დიდი ხანია ვახორციელებთ ცხოველთა და მცენარეთა სახეობების მათთვის უცხო გარემოში ინტროდუცირებას. ხშირად, როდესაც საუბარია ინტროდუცირებულ სახეობებზე, ნაგულისხმებია შემთხვევითად მოხვედრილი სახეობებიც. მათი ინტროდუცირება მოხდა უნებლიეთ, ადამიანთა ქმედებებიდან გამომდინარე. როდესაც რაიმე სახეობა ხვდება ახალ გარემოში, ყველაფერი ის, რაც ცხოვრობს მასზე, მასში ან მასთან ერთად, მიჰყვება მას, ანუ ამ სახეობას. თუ თქვენ აიღებთ ძროხას და გადაიყვანთ რაიმე სხვა ტერიტორიაზე, მას მიჰყვება მთელი რიგი პარაზიტებისა, რომლებიც თანაცხოვრობენ მასთან. წარმოიდგეთ ვირთხების ნაკადი, რომელიც აწყდებოდა ხმელეს, როდესაც გემი გაჩერდა ტაიტის სანაპიროზე. ან გაიხსენეთ გველები, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის დროს შეარაღებულ ძალებს შემოყვა გუამის კუნძულზე. ამ ორივე სახეობამ ფაქტობრივად მუსრი გაავლო ადგილობრივ ფრინველებს. ეს არის საკმაოდ ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ინტროდუცირებულმა სახეობამ რადიკალურად შეცვალოს ახალი ტერიტორიის ბიომრავალფეროვნება. არსებობს უამრავი გზა ინტროდუციისა და შედეგად პრობლემების გამოწვევისა. რეალობა გახლავთ ის, რომ მსოფლიოს ძალიან ძვირი, დაახლოებით 1.4 ტრილიონი დოლარი უჯდება სახეობათა ინტროდუციის შედეგად მოტანილი ზარალის ანაზღაურება. აქ საუბარია წარმოუდგენელ დიდ თანხაზე. თქვენ რომ ქონდეთ ზედმეტი 1.4 ტრილიონი დოლარი, საკმაოდ ბევრ სასიკეთო რამის გაკეთება შეძლებთ მსოფლიოსათვის. იმის გამო, რომ ადამიანი სახეობათა ინტროდუქციას ოდითგანვე ეწევა, ხშირად ბუნდოვანი ხდება ზღვარი ადგილობრივსა და ინტროდუცირებულ სახეობას შორის. იმდენად დიდი დრო შეიძლება იყოს სახეობის ინტროდუციიდან ჩვენს მიერ მის აღმოჩენამდე გასული, რომ საერთოდ დაკარგული იყოს მისი წარმომავლობის ისტორია. ასეთი საეჭო ისტორიის მქონე სახეობებს, რომელთა წარმომავლობის შესახებ არასაკმარის ინფორმაცია გაგვაჩნია, ან საერთოდაც არაფერი ვიცით, ჩვენ კრიპტოგენულ სახეობებს უწოდებთ. კრიპტო ნიშნავს დამალულს, გენული კი წარმომავლობას. კრიპტოგენული სახეობების წარმომავლობის დადგენაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს კოლექციები. ინტროდუციათა წარმომავლობის დადგენის ერთადერთი გზა გახლავთ იმის გაგება, თუ რა ხდებოდა იმ ტერიტორიაზე ახალი სახეობის მოხვედრამდე. კოლექციები გვინახავს ისტორიულ ინფორმაციას. თანამედროვე კოლექციები კი ერთგვარი ბაზისი იქნება სამომავლო შედარებებისთვის. თუ კოლექცია შეინახება და განახლდება უსასრულოდ, ჩვენ შეგვეძლება ამა თუ იმ სახეობის წარმომავლობის დადგენა 100 და 1000 წლის შემდეგაც კი, როდესაც გარემო რადიკალურად იქნება შეცვლილი ინტროდუქციათა გამო. მას სადამე ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ კოლექციები და ვეცადოთ პასუხების მიღება. ყველა ახალი სახეობა არ არის ზიანის მომტანი. ცხადია, რომ ადამიანის ნებით ინტროდუცირებული სახეობები ჩვენთვის არ იქნება საზიანო, ვინაიდან ვახდენთ მხოლოდ ისეთი სახეობების ინტროდუქციას, რომლებსაც რაიმე სარგებლის მომტანა შეუძლია ჩვენთვის. ზოგიერთი ახალი სახეობა შეიძლება სარგებლის მომტანი იყოს ადგილობრივი სახეობებისთვისაც, აზელდეს მას ცაკვებს ან წარმოადგენდეს მათთვის საცხოვრებელს. ადგილობრივი სახეობები ყოველთვის არ არიან დაზარალებულის პოზიციაში, მათ შეიძლება გარკვეული გამოყენებაც კი ჰპოვონ ახალ სახეობებში. მაგალითად, ინტროდუცირებული მცენარე, როგორიცაა სიმინდი, წარმოადგენს საკვებს ადგილობრივი ფრინველებისთვის, ხეები კი საცხოვრებელ გარემოს. ზოგიერთ ახალ სახეობას შეიძლება დიდად ვერ სვამჩნევდეთ, ისინი მცირე ზიანს შეიძლება აყენებდნენ ეკოსისტემას სახეობათა მრავალფეროვნების შემცირებით. ზოგიერთ ახალ სახეობას კი ცალსახად არ შეუძლია ადგილობრივებთან ერთად მშვიდობიანად ცხოვრება. ისინი იქცევენ ასე, რადგან გააჩნიათ კონკურენტული უპირატესობა. მათზე ნაკლებად მოქმედებს ბუნებრივი მაკონტროლებელი ფაქტორები, როგორიცაა მტაცებლები ან დაავადებები,
რომლებსაც ეს სახეობები ერთგვარი კონტროლის ქვეშ ყავს საკუთარ საარსებო გარემოში. ზოგიერთი ახალი სახეობა არის უნივერსალური, მათ ახასიათებთ კარგი ამტანობა, შეუძლიათ სწრაფი გამრავლება და თავის დამკვიდრება გარემო პირობების ფართო სპექტრში, რაც მას საკმაოდ კონკურენტულ არეალს ხდის და ხშირად აჭარბებს კიდეც ადგილობრივ სახეობათა პოპულაციებს. ასეთ ახალ სახეობებს, რომლებიც მთლიანად იპყრობენ ადგილობრივ პოპულაციას, ინვაზიური სახეობები ეწოდებათ. ყველა ინვაზიური სახეობა ინტროდუცირებულია, ყველა ინტროდუცირებული სახეობა კი ყოველთვის არ არის ინვაზიური. ახლა განვიხილოთ მაგალითი, რა შედეგი მიიღო ადამიანმა და გარემოში არსებულმა სახეობათა მრავალფეროვნებამ ახალი სახეობის ინტროდუქციის შედეგად. 1992 წელს მოხდა სავარცხელა მედუზას ინტროდუცირება შავ ზღვაში. ეს ზემოხსენებული გახლავთ ჯელესებრი კონსისტენციის ორგანიზმი, რომელიც იკვებება თევზებით და მათი ქვირითით. რამოდენიმე თვეში სავარცხელა მთლიანად გაწყვიტა ქაფშია თევზის პოპულაცია შავ ზღვაში. მედუზები მარტივად შეეგუნენ შავი ზღვის გარემოს და მათმა პოპულაციამ ერთგვარი აფეთქება განიცადა ქაფშიების პოპულაციის ხარჯზე. დასკვნა გახლავთ ის, რომ ახალმა სახეობამ შეიძლება აჯობოს ადგილობრივ რესურსების მოპოვებისთვის ბრძოლაში. აგრეთვე შეიძლება გავლენა მოახდინოს პოპულაციაში არსებულ კვებით ჯაჭვებზე და დააზიაროს მნიშვნელოვანი რგოლები. ზემოთ განხილული შემთხვევა გახლავთ ამის თვალსაჩინო მაგალითი. კი თავიდან შავი ზღვის სახეობათა რიცხვმა ერთით მოიმატა, მაგრამ ამას მოგვიანებით ქაფშიების განადგურება მოყვა. ეს სახეობა ამოვარდება არსებული კვებითი ჯაჭვიდან, რამაც შეიძლება იმ რგოლების ამოგდებაც გამოიწვიოს, რომლებიც ქაფშიებით იკვებებოდნენ. ძალიან მალევე უსაკვებო დარჩენილი სავარცხელა მედუზაც ამოვარდება აქ არსებულ სახეობათა სიიდან, ვინაიდან მას აღარ დარჩება საკვები. საბოლოოდ რა გამოვიდა? ერთი სახეობის დამატება საბოლოოდ მრავალი სახეობის ამოვარდნა გამოიწვია, თვითონ ამ სახეობის ჩათვლით. მაშსადამე, ინვაზიური სახეობები საბოლოო ჯამში იწვევენ ეკოსისტემის ფუნქციონირების დაქვეითებას. რაც კიდევ უფრო ცუდია ინვაზიურ სახეობებთან მიმართებაში, გახლავთ ის, რომ ისინი არასდროს მოდიან ახალ გარემოში მარტო. როგორც ძროხის მაგალითზე ვთქვით, ასეთ სახეობებს თან ახლავს ახალი პარაზიტები და დაავადებები და შესაბამისად ახალი არაპროგნოზირებადი შედეგები. ინვაზიური ორგანიზმების კიდევ ერთი კარგი მაგალითი გახლავთ პათოგენები. საუბარია ისეთ თვალთუხილო ორგანიზმებზე, რომლებიც იწვევენ დაავადებებს, მაგალითად ცოკოები, ბაქტერიები და ვირუსებიც კი. ამ ორგანიზმებს ჩვენ ველურ პოპულაციებსაც გადავცემთ და მათ გადაშენებას ვიწვევთ. უკანასკნელი 500 წლის მანძილზე ჩვენ უკვე გამოვიწვევთ 10-ზე მეტი სახეობის ფრინველის გადაშენება, ნაწილობრივ სწორედ დაავადებების ხარჯზე. საუბარიც არაა იმ ზიანზე, რომელიც იმ ორგანიზმებს მიადგათ, რომელიც ამ ფრინველებთან ერთად ერთკვებით ჯაჭვში იყვნენ. ტყის სამეფოში საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენდა და პრინციპში დღესაც წარმოადგენს ჰოლანდიური თელების დაავადება. ჩრდილოეთ ამერიკაში ამ დაავადებამ უამრავი ხედატოვა გაშიშვლებული. 60-იან წლებში ტორონტოში ჰოლანდიური თელების 80% გაანადგურა დაავადებამ. ეს რა თქმა უნდა დიდი ტრაგედია იყო, რადგან გარდა სილამაზისა, ეს ხევი ძალიან კარგი მასალა გახლავთ. მას იყენებენ ავეჯის დასამზადებლად. თელას სოკოვანი დაავადების გავრცელება მოხდა ხის ხერქის ხოჭოს მიერ. მათი ნაწილი ადგილობრივი, ნაწილი კი ინტროდუცირებული გახლავთ. ამ სახეობებმა კოევოლუცია განიცადა სოკოვან პათოგენთან ერთად, რომელიც შეუჩერებელი გახდა. უნივერსალურობა, რეპროდუქცია და ადგილობრივი სახეობების ჩანაცვლება, ბარაქიანობა სხვა სახეობების ხარჯზე, დაავადების გავრცელება, უცხო გარემოში გამრავლება. ალბათ გესტუმრათ ყოველივე ეს. ასეც უნდა იყოს, რადგან აქ ჩვენზეა საუბარი. ყველაზე დიდი ინვაზიური სახეობა სწორედ ადამიანები ვართ. ჩვენ არამხოლოდ ვახდენთ ჩვენი თავის ინტროდუცირებას ახალ გარემოში, ჩვენ ინვაზიურებიც ვართ. სავარცხელა მედუზისაგან და ყველა დანარჩენისგან კი იმით განსხვავდებით, რომ ჩვენ ამ ყველაფერს ვაცნობიერებს და ვახდენთ ჩვენი გავლენის მეტნაკლებ კონტროლს და შემსუბუქებას. ჩვენ ვაკვირდებით სოფლიოს და მის პრობლემებს და ვიფიქრებთ სხვადასხვა გზებს მათი მოგვარებისა. ვიფიქრებთ ინვაზიური სახეობების კონტროლის და მათი მოტანილი ზიანის შემცირების ხერხებს და სხვა. ჩვენ ვალდებულები ვართ ასე მოვიქცეთ და არა მხოლოდ მორალური მიზეზების გამო. სამწუხაროდ, ჩვენს მიერ ინტროდუცირებული ინვაზიური სახეობები შეგნებულათან შემთხვევითად დიდ ზიანს აყენებენ სახეობებს, რომლებზეც ჩვენ ვართ დამოკიდებულები. უფრო უარეს შემთხვევაში, ამ სახეობებმა შეიძლება ჯანსაღი ეკოლოგიური ფუნქციები დაარღვიონ და საფრთხე შეექმნან ზოგადად სიცოცხლეს, მათ შორის ჩვენსაც.